Koshi Saskolos Sportuli Olimpiada მიმდინარეობს mini ფეხბურთში პირველ ეტაპზე ერთმანეთს მუნიციპალიტეტის სკოლების 30 საფეხბურთო გუნდი შეხვდა. მათ შორის 26 გუნდი ვაჟების და 4 გოგონების. გამარჯვებული გუნდები ოლიმპიადის მეორე ეტაპის საგზურებს მოიპოვებენ, სადაც გაიმართება ნახევარფინალური და ფინალური შეხვედრები. Saskolo Sportuli Olimpiadis ორგანიზატორები არიან საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და საქართველოს ბავშვთა და მოსწავლე ახალგაზრდობის სპორტის ეროვნული ფედერაცია. ადგილობრივ დონეზე შეჯიბრებები გორის მუნიციპალიტეტის მერიის ორგანიზებით იმართება. Saskolo Olimpiada მიდიაო, Saskolo Olimpiadis პროგრამით არის ეს თამაშები. იყო მძლევოსნობა, ეხლა არის მინი ფეხბურთი, მოსდევს ფრენბურთი, კალათბურთი და სპორტის ყველა სახეებში წარდება ეს. ძალიან კარგია, რომ წარდება ეს. გორში, გორის დონეზე ყოველთვის თავის სიმაღლეზე, კარგ სიმაღლეზე წარდება, კარგ დონეზე წარდება. ოლიმპიადა ვაჟთა შორის მინი ფეხბურთში დაიწყო გუშინ, გრძელდება დღეს და შემდეგ უკვე გაირკვევა ნახევარფინალისტები, ფინალისტები და გამოვლინდება უკვე გამარჯვებული გუნდი. მოხარული ვარ, რომ ანუ ესეთი ოლიმპიადები ტარდება და ისიც მიხარია, ჩვენი სკოლა იღებს მონაწილეობას და იმედია მომავალში იქნება ესეთი ოლიმპიადა, შესაძლებელი უკვე იქნება, რომ მონაწილეობა მიიღოთ.